მთელი დღის განმავლობაში ბევრი რამ ხდება, რაც არ უნდა გამოგრჩეს. ამაზე ჩვენს ვზრუნავთ. მომართე რადიო მიმღები 17:09-ზე. მიიღე საჭირო ინფორმაცია და უსმინე კარგ მუსიკას. სასიამოვნო და სასარგებლო ერთად. მთელი დღის განმავლობაში. გადაცემაში მთელი დღე. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო FM 107.9-ზე თქვენ უსმენთ რადიო ძველ ქალაქს და გადაცემაში მთელი დღე ყავს ჩვენ სტუმრები ეს გახლავთ არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანი გაჭირვებაში ჩეხური არასამთავრობო ორგანიზაცია გახლავთ და ორგანიზაციის წარმომადგენლები და მათი პარტნიორები დღეს ისაუბრებენ პროექტის შესახებ რომელსაც ეწოდება სოციალური დაცვის საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობის გაძლიერება სტრატეგიული დიალოგში საქართველოში მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი სტუდიის სტუმრები. ესენი არიან ნანა ყურაშვილი, ორგანიზაცია პინის ადამიანი გაჭირვებაში პროექტის მენეჯერი, თეონა ფურცხვალიძე, ამავე პროექტის კოორდინატორი, ემა კამკია, ფონდის სოხუმის წარმომადგენელი და ბაჩანა ბასილაია, არასამთავრობო ორგანიზაცია იძულებით გადაადგილებულ პირთა ინტეგრაციისა და ხელშეწყობის ცენტრის წარმომადგენელი, მე გახლავართ ქეთევან ბერძენიშვილი, რომელიც ამ გადაცემას უძღვები. ვიდრე მე ჩემ სტუმრებს გადავცემდე სიტყვას, მინდა ძალიან მოკლედ მოგიყვეთ პროექტის შესახებ, თუ რას რის ფარგლებში ხორციელდება პროექტი და რას ისახავს მიზნად. პირველ რიგში გეტყვით, რომ ამ პროექტის ორგანიზატორის პარტნიორი გახლავთ საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრი და პროექტის მიზანს წარმოადგენს საჯარო და სამოქალაქო სექტორ შორის თანამშრომლობის გაღრმავება და გაძლიერება, ერთობლივი ორგანოს მრჩეველთა საბჭოს ჩამოყალიბება, სოციალური ჩართულობის საკითხებზე ორწლიანი სტრატეგიის შემუშავება და 4 მუნიციპალიტეტში არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად პინის სოციალური ინტეგრაციის მოდელის დანერგვა. იმის შესახებ, თუ რა მოხდა, როგორ მიმდინარეობდა პროექტი, რა აქტივობები განხორციელდა და როგორი იყო ზოგადად პროექტის შედეგები ამ დრომდე, ამის შესახებ ჩვენი სტუმრები მოგვითხრობენ და პირველ რიგში კიდევ ერთხელ მოგესალმებით და დიდი მადლობა მობრძანებისთვის და პირველ რიგში ქაპიტონ ნანა ყურაშვილს მივმართავ. ქაპიტონ ნანა, იქნებ ზოგადად მაინც ჩვენს რადიო მსმენელებს გააცნოთ პროექტი, რა იყო მისი მიზნები, უფრო ვრცლად რომ გითხრათ, ამოცანები, როგორი იყო მოქმედების არეალი და პარტნიორები და დონორები, რა თქმა უნდა. მოგესალმებით კეთი, მივესალმებით ქვენს მსმენელს. როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, პინის სოციალური პროექტი საქართველოს 4 მუნიციპალიტეტში ხორციელდება. ეს არის გორი, ზუგდიდი, ტყიბული და ხონი და პროექტი დაფინანსებულია ევროკავშირისა და ჩეხეთის მთავრობის მიერ. მთავარი მიზანი ამ პროექტის არის სოციალური სერვისების გაუმჯობესება ადგილობრივ დონეზე ამ 4 მუნიციპალიტეტში. საქმე იმაშია, რომ ზოგადად ადგილობრივ დონეზე სოციალური სერვისების სისტემა ძირითადად აგებულია ერთჯერად ფულად გასაცემელზე, რაც ვერ პასუხობს იმ მოთხოვნილებებს, რაც სხვადასხვა მოწყვლად ჯგუფებს გააჩნიათ ზოგადად ქვეყანაში. ეს სისტემა საჭიროებს დახვეწას, გადასინჯვას იმისთვის, რომ ის დაეფუძნოს ნამდვილად სერვისების მიწოდებას კლასიკური გაგებით და გრძელვადიან პერსპექტივაზე იყოს გათვლილი, რათა სხვადასხვა კატეგორიის სოციალურად დაუცველი ადამიანები, მოწყვლადი ჯგუფები ნამდვილად მათთვის გახდეს ერთ დღეს ეს პრობლემები მოგვარებული და ხელი შეეწყოს ძალვადიან პერსპექტივაში ამ პრობლემის გადაწყვეტას. ჩვენი პროექტის მეთოდოლოგია ეფუძნება ჩვენი ორგანიზაციის ჩეხურ გამოცდილებას. ჩვენ 15 წელზე მეტია ვმუშაობთ სხვადასხვა მოწყვლად ჯგუფებთან ჩეხეთის რესპუბლიკაში 60 ქალაქში და გვაქვს ძალიან დიდი გამოცდილება სწორედ სისტემური მიდგომების დანერგვისა მუნიციპალიტეტებთან ერთად. ძალიან გვიხარია, რომ მუნიციპალიტეტები არიან ღია ამ თანამშრომლობისთვის. მათ აქვთ მზაობა, რომ ახალი ინოვაციური სერვისები დანერგონ ადგილობრივ დონეზე. მით უფრო იმ ფონზე, როდესაც ქვეყანაში არის საკმაოდ მძიმე სოციალური ფონი და მოწყვლადი ჯგუფების რაოდენობა დღითიდღე იზრდება, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივი ხელისუფლებაც ერთგვარად შეეხიდოს ჩართულობის და სოციალური დაცვის სამინისტროს, რადგანაც ვიცით, რომ ბიუჯეტი ქვეყნის მასშტაბით სოციალური პროგრამებისთვის არის ძალიან დიდი, ფაქტიურად ეს არის 1/13
ქვეყნის მთელი ბიუჯეტისა და მნიშვნელოვანია რომ ის მაქსიმალურად ეფექტურად იხარჯებოდეს. ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია თქვენ უკვე ახსენეთ, გარდა ამისა ჩვენ ყავს 4 სამიზნე ორგანიზაცია, ფაქტობრივად პარტნიორი ორგანიზაციები 4-ვე მუნიციპალიტეტში. ზუგდიდში ეს არის ასოციაცია თანაზიარი, ხონის მუნიციპალიტეტის შემთხვევაში ეს არის ფონდი სოხუმი, ქალბატონი ემა დღეს ჩვენთან ერთად არის. გორის მუნიციპალიტეტში ეს არის საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრი აფხაზეთი და ტყიბულში ეს არის ტყიბულის განვითარების ცენტრი. ჩვენ ვცდილობთ ერთობლივი ორგანოების მრჩეველთა საბჭოების მეშვეობით დავაკავშიროთ საჯარო და სამოქალაქო სექტორი. არ შეიძლება ხაზი არ გაუსვა იმას, რომ ამ მრჩეველთა საბჭოებში ძალიან მაღალი არის წარმომადგენლობითობა ადგილობრივი თვითმმართველობის. თითოეულ მუნიციპალიტეტში წარმოდგენილი არიან პირველი პირები, ეს არის ან გამგებელი, ან საკრებულოს თავმჯდომარე. ყველა მრჩეველთა საბჭოში არის გაწევრიანებული სოციალური სამსახურის უფროსი და ყველა ის ორგანიზაცია, ვინც სოციალურ სერვისებს აწოდებს ადგილობრივ მოსახლეობას. ეს არის კარგი შესაძლებლობა მათთვის, არა მხოლოდ უბრალოდ მსჯელობისთვის და რაღაც საკითხებზე დისკუსიისთვის, არამედ ჩვენ გვაქვს რესურსი იმისთვის, რომ მათ აღმოუჩინოთ კონკრეტული დახმარება, როგორც დაგეგმარების და უკეთესი მართლობის დანერგვის კუთხით, ასევე მივცეთ მათ ფინანსური რესურსი იმისთვის, რომ ეს ახალი იდეები რეალურად დანერგონ პრაქტიკაში თავიანთ მუნიციპალიტეტებში. და ნამდვილად არ შემიძლია არაღნიშნო, რომ მიუხედავად იმისა, რომ როგორც წესი ძალიან ძნელია სისტემურ ცვლილებებზე გადასვლა და რაღაც ახალი ინოვაციური იდეების დანერგვა, არა მხოლოდ იმის გამო, რომ ეს დამატებით რესურსებს მოითხოვს, მენტალურად ყოველთვის უფრო ადვილია გაკვალო გზაზე სიარული. ადგილობრივი ხელისუფლება გამოთქვამს მზაობას, არა მხოლოდ გამოთქვამს, ეს პრაქტიკულ საქმიანობაში წაისახება. ჩვენ გვაქვს უკვე ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევები, რასაც შენ კოლეგები ისაუბრებენ უფრო დეტალურად. კი, და ჩემთვის ასევე საინტერესო იქნება და ალბათ მსმენელებისთვისაც, თვითონ თვითმართველობების ჩართულობა, ეს მხოლოდ პროექტის ფარგლებში ხომ არ შემოიფარგლება, ფარგლება თუ ამას ექნება უკვე, ანუ ეს დაინერგება და ისინი გააგრძელებენ კვლავ ამაზე მუშაობას? დიახ, ეს ნამდვილად არის დაგეგმილი ამისთვის საფუძვლის მომზადება უკვე პროექტის მიმდინარეობის დროს, რადგანაც ყველა ის ინოვაციური სერვისი, რასაც ჩვენ დავაფინანსებთ ჩვენი საგრანტო კონკურსის ფარგლებში და ამაზე უფრო დეტალურად ვისაუბრებთ მოგვიანებით, შემდეგ დაინერგება როგორც მუნიციპალური სოციალური სერვისი და მათ თითოეულ ხელისუფლების წარმომადგენელმა თითოეულ მუნიციპალიტეტში აიღო უკვე ეს დებულება, როგორც ბიუჯეტში ამ ყოლაფრის ასახვის, ასევე სისტემაში, ანუ სერვის მომსახურების სისტემაში ამ ყოლაფრის დანერგვის კუთხით. და რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯია მათი მხრიდან. ძალიან დიდი მადლობა. მე ხა თეონა ფურცხანიძესთან მინდა გადავიდე შეკითხვით და პროფესორ თეონამ მოგვიყვეს პროექტის ფარგლებში განხორციელებული აქტივობების შესახებ, როგორც ვთქვით, შეიქმნა ჩეველთა საბჭოები, ექსპერტული კვლევა სოციალური სერვისების ხელმისაწვდომობის შესახებ განხორციელდა, ადგილობრივი სოციალური ჩართულობის სტრატეგიისა და 2017 წლის მუნიციპალური სამოქმედო გეგმის შემუშავების პროცესი, ასე ვთქვათ, რაღაც ნაწილი განხორციელდა და მიმდინარეობს, აი იქნებ ამ ყველაფრის შესახებ რომ მოგვიყვეთ. ეხ მოგახსენებ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელებს, მადლობა შეკითხვისთვის. ნამდვილად გასული წელი იყო საკმაოდ დატვირთული და აქტივობებით მოცული. მნიშვნელოვანი ღონისძიებები განხორციელდა პროექტის ფარგლებში. პირველი დიდი ღონისძიება გახლდათ მრჩეველთა საბჭოების დაფუძნება, რასაც კაპიტანმა ნანამ მოგახსენათ. მრჩეველთა საბჭოების დაფუძნებას წინ უძღოდა ურთიერთგაგების მემორანდუმის გაფორმება სამიზნე მუნიციპალიტეტებში. შევახსენებ ჩვენს მსმენელს, ესენია ხონის, ტყიბულის, გორისა და ზუგდიდის მუნიციპალიტეტები. ბუნებრივია, ღია არიან თანამშრომლობისთვის თვითმმართველობები და მრჩეველთა საბჭოების დაფუძნების შემდგომ უკვე მოხდა რიგი ღონისძიებების გატარება. მინდა აღნიშნო, მთელი ამ პროცესის განმავლობაში მრჩეველთა საბჭოების მნიშვნელოვანი წვლილი, გარდა იმისა, რომ ისინი არიან წარმომადგენლობითი და ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად აქტიურად თანამშრომლობენ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები, მათ სერიოზული სამუშაო გასწიეს ადგილობრივი სოციალური ჩართულობის სტრატეგიის და სამოქმედო გეგმის შემუშავების პროცესში. ადგილობრივი სოციალური ჩართულობის სტრატეგიის შემუშავება
მოსავებას წინ უძღოდა სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის მიერ ჩატარებული კვლევა სოციალური სერვისების ხელმისაწვდომობისა და საჭიროებების შესახებ. კვლევის თანახმად გამოიკვეთა ის ძირითადი გამოწვევები და მიდგომები, რაც მუნიციპალიტეტში სოციალური სერვისების მიწოდების კუთხით არსებობს. Ერთ-ერთი უკვე აღნიშნული იქნა ეს გახლავთ ერთჯერადი ფულადი დახმარებები, რაც ადგილობრივ დონეზეა და სასურველია მოხდეს თანხების აკუმულირება და მიმართვა გრძელვადიან სოციალურ სერვისებზე, რომლის განხორციელების პროცესშიც ჩაერთვებიან ადგილობრივი თვითმმართველობის სოციალური სერვისები. უკვე ცნობილი არის რა იქნება კონკრეტულად თუ ესეთ შემუშავების პროცესში? სოციალური სერვისების კუთხით ამის შესახებ ინფორმაცია უკვე გაშღარებული იქნა სამოქმედო გეგმებში, რაც თვითონ მუნიციპალიტეტის მრჩეველთა საბჭოებმა შეიმუშავეს პროექტის ფარგლებში. ამავდროულად სტრატეგიაში გამოიკვეთა ის ძირითადი პრიორიტეტული მიმართულებები, რომლებმაც შემდგომ უფრო დაკონკრეტება და ასახვა ჰპოვა სამოქმედო გეგმებში. კონკრეტული სერვისები მიმართული არის ხანდაზმულების, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების, დევნილების, სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების, აღსაზრდელების პრობლემების მოგვარებისაკენ. ბუნებრივია ეს იგული ხმება გრძელვადიან პერსპექტივაში და ამ ყველაფერში ჩვენ ველოდებით ღია და მაქსიმალურ თანამშრომლობას თვითმმართველობების მხრიდან. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს იქნება ერთჯერადი და არ იქნება სიცოცხლის უნარიანი. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აქტივობის შესახებ, რომელიც პროექტის განმავლობაში განხორციელდა. ეს გახდა სასწავლო ვიზიტი ჩეხეთის რესპუბლიკაში, პრაღაში, 20 ნოემბრიდან 25 ნოემბრის ჩათვლით 19 წევრს, მათ შორის თვითმმართველობის წარმომადგენელ პირებს, გამგებლებს, საკრებულოს თავმჯდომარეებს, ასევე ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, მათ შორის ჩვენს პინის თანამშრომლებს. შესაძლებლობა ჰქონდათ უშუალოდ გავცნობოდით კონკრეტულ სოციალურ სერვისებს, რომელსაც ადგილობრივი თვითმმართველობა ახორციელებს არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობით. ეს არის ეგრეთ წოდებული აუთსორსინგის პრინციპი, რაც ჩეხეთის რესპუბლიკაში უკვე ადაპტირებულია და მნიშვნელოვანი აღნიშნული სერვისი ჩვენს რეალობაშიც განხორციელდეს. მნიშვნელოვანი და მისასალმებელია, ბუნებრივია, არასამთავრობო და სამთავრობო სექტორის ერთობლივი თანამშრომლობით მოხდეს აღნიშნული სერვისების განხორციელება. პროექტის განმავლობაში ასევე ჩართალდა სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხებზე ტრენინგები, მათ შორის ადვოკატირების თემაზე, შეფასებისა და მონიტორინგის საკითხებზე, სამოქმედო გეგმის შემუშავების, სტრატეგიის შემუშავების საკითხებზე. Da, აქვე მინდა აღნიშნო სამიზნე ორგანიზაციების მნიშვნელოვანი წვლილი მთელ ამ პროცესში. ბუნებრივია, მათი მხარდაჭერით პროცესი უფრო აქტიურ ფაზაში შევიდა და ერთობლივი თანამშრომლობით ჩვენ რეალურ შედეგებამდე მივდივართ. გასული წლის ბოლოს, დეკემბრის თვეში გამოცხადდა საგრანტო კონკურსი სამოქმედო გეგმის შესრულების საკითხზე. ფაქტობრივად ეს კონკურსი უკვე დასრულდა, 23 იანვარს იყო განაცხადების მიღების ბოლოა და ჩვენ 40-ზე მეტი განაცხადი მივიღეთ. ამ ეტაპზე ვართ განხილვის პროცესში და ბუნებრივია ამ პროცესში ჩვენ ველოდებით ძალიან დიდ მხარდაჭერას და თანამშრომლობას, როგორც არასამთავრობო, ასევე სამთავრობო სექტორის მიმართ. თუ თავი არ შეგაწყინეთ, მინდა ერთ-ერთ მნიშვნელოვან კომპონენტზე გამამახვილო ყურადღება. ეს არის ადვოკატირების საკითხი, რომელიც ნამდვილად საგულისხმო და მნიშვნელოვანია ჩვენი პროექტისათვის. ადვოკატირების კუთხით გარკვეული ნაბიჯები უკვე გადაიდგა და ღონისძიებებიც განხორციელდა ჩვენი სამიზნე ორგანიზაციების მხრიდან. ძირითადად ეს საკითხები უკავშირდება სხვადასხვა სოციალურად დაუცველ ჯგუფებს, მოწყვლად ჯგუფებს, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს, სკოლამდელი აღზრდის დაწესებულების ბენეფიციარებს და, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ყურადღებია, დევნილებს. მოგეხსენებათ, დევნილებს საკითხზე მიმდინარეობს ქვეყანაში გარკვეული რეფორმა და ჩვენი ორგანიზაცია პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად აპირებს ამ საკითხზე ფაქტობრივად დაიგეგმა ადვოკატირების კამპანიის წარმოებას მიმდინარე უახლოეს ხანში. ნამდვილად აუცილებელია, იმიტომ რომ როგორც ცნობილია, რეფორმას მადამაინც ესეთი დადებითი გამოხმაურება არც მოჰყოლია და საზოგადოების ამ ძალიან დიდი ნაწილის და ზე ვთქვა
თუმცა მათ მხარდამჭერების მხრიდან ნამდვილად ვერ ექნება ესე ვთქვათ დადებითი შეფასებები. ქალბატონო ემა, თქვენი ორგანიზაცია, პარტნიორი ორგანიზაცია არის პინის და როგორც უკვე აღინიშნა, დევნილების პრობლემები ესე ვთქვათ გარკვეულწილ ადვოკატირებას საჭიროებენ და ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემა და საკითხი. როგორია თქვენი პოზიცია მიმდინარე რეფორმასთან დაკავშირებით და იქნება ამის შესახებ გითხრათ და ხო ზოგადად აი საკითხებზე რაც ეხება ამ თემას. დიდი მადლობა. Პირველ რიგში მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. მეორე მინდა ძალიან დიდი კმაყოფილება გამოთქვა იმის გამო, რომ ჩვენს ორგანიზაციას საშუალება მიეცა ყოფილიყო პინის პარტნიორი ამ ძალიან საჭირო და სასარგებლო პროექტში. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ პროექტის შედეგად სამიზნე მუნიციპალიტეტებში აუცილებლად მოხდება სოციალური პოლიტიკის პოზიტიური ცვლილებები. დარწმუნებული ვარ, რომ ის ბევრად უფრო ორიენტირებული გახდება მოწყვლადი ჯგუფების გრძელვადიან განვითარებაზე და ის მახინჯი პრაქტიკა, რომელზეც უკვე ისაუბრა ქალბატონმა ნანამ, ერთჯერადი დახმარებების გაცემა, განვითარების უკლებლი ყველაზე, ვისაც არ აქვს და უშუალოდ უნარი გრძელვადიანი განვითარების და იმაძეც, ვისაც ნამდვილად შეუძლია, რომ მისი მდგომარეობა გახდეს უკეთესი შესაბამისი მხარდაჭერის შემთხვევაში, აბსოლუტურად ერთნაირად ხდება მათ მიმართ გარკვეული პროგრამების განხორციელება. სამწუხაროდ თვითმართველობას ზოგჯერ არ ყოფნის სითამამე იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც არის გარკვეული ხედვა და პოზიცია მასთან დაკავშირებით, რომ რაღაც მიდგომები უნდა შეიცვალოს. სისტემური ცვლილებების მიმართ ყოველთვის უფრო ფრთხილია ეს ქვედარგოლი სახელმწიფო ესე ვთქვათ მართვისა. ამაზე ქალბატონმა ასევე ისაუბრა და თქვა, რომ გაკვალული გზით სიარული მათ ბევრად უფრო ესე ვთქვათ ადვილად ეჩვენებათ. ამიტომ ეს პროექტი ჩემი აზრით ძალიან სერიოზულ გავლენას მოახდენს და ძალიან სერიოზულ ცვლილებებს მოახდენს სამიზნე მუნიციპალიტეტებში. ამის საწინდარი ასევე არის თვითმართველობების ნამდვილად ხაზგასმული მზაობა იმისათვის, რომ ეს თანამშრომლობა იყოს ძალიან პროდუქტიული და ასევე ალბათ სამიზნე ორგანიზაციების დიდი мотиваცია და დიდი დაინტერესება, ამით რომ იყვნენ ჩართული ამ ძალიან საჭირო და თითქოს მნიშვნელოვან პროექტში. რაც შეეხება ადვოკატირებას, ჩვენმა პარტნიორებმა უკვე ისაუბრეს იმის შესახებ, რომ პროექტის ყველაზე დიდი ფოკუსი სწორედ მოწყვლა ჯგუფებზეა, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე, მარტოხელებზე, დევნილებზე და ასე შემდეგ. ამიტომ არ არის გასაკვირი, რომ ადვოკატირების თემები ძალიან ხშირად არის ეს ჯგუფები. რაც შეეხება ჩვენი ორგანიზაციის მიერ აღებულ ესე ვთქვათ თემას ადვოკატირებისათვის, ეს იყო რამდენიმე გრძელვადიანი ადვოკატირების და რამდენიმე ვთქვათ საშუალოვადიანი ან მოკლევადიანი ადვოკატირების თემები. ზოგიერთი ხორციელდებოდა ადგილობრივ დონეზე და თვითმართველობასთან, მაგალითად ხონის მთავარი და საბავშვო ბიბლიოთეკის ცენტრალური გაზიფიცირებით უზრუნველყოფის საკითხი დააყენა ჩვენმა ჯგუფებმა. ასევე ამწუთას მიდის ადვოკატირება სასმელი წყლების ხარისხის და ვარგისიანობის შემოწმებისათვის და რაც შეეხება გრძელვადიანი ადვოკატირების თემას, თემა რომელზედაც ჩვენ დღემდე მუშაობდით იყო დევნილთა საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოს მიერ წარმოებული პროექტი, რომლის საშუალებითაც დევნილთა გარკვეულ ჯგუფებს შეეძლოთ ესარგებლად სახელმწიფოს მიერ გრანტებით და ასე ვთქვათ განეხორციელებინათ გარკვეული ტიპის სამუშაო. მაგრამ ამ პროგრამას ჰქონდა ძალიან სერიოზული ხარვეზები, პირველ რიგში ის, რომ ეხებოდა ძალიან ვიწრო ჯგუფს დევნილებისა და გარდა ამისა ყველაზე მთავარი ხარვეზი, რაც პროგრამას ახასიათებდა, იყო ის, რომ ამ ძალიან მცირე გრანტის მიღების შემთხვევაში დევნილებს ემუქრებოდათ სოციალური შემწეობის დაკარგვა, რის გამოც დამემოწმება ალბათ ჩვენი კოლეგა ბაჩანა, რომელიც დღეს ჩვენთან ერთად ბრძანდება, ძალიან ბევრმა დევნილმა უარი თქვა პროგრამაში მონაწილეობაზე, უკვე დაფინანსებულ პროექტებზეც კი განაცხადეს უარი. ამიტომ ამ საკითხის ასე ვთქვათ არსებული ხარვეზების გასწორებისათვის ჩვენ ძალიან პროდუქტიულად შეიძლება ითქვას ვითანამშრომლეთ თითქმის ყველა ინსტანციასთან, დაწყებული საპარლამენტო დეპუტატიდან, დამთავრებული ომბუდსმენით, ძალიან მჭიდრო კონტაქტები ჰქონდა აფხაზეთის ხელისუფლებასთან, თვითონ დევნილთა ასე ვთქვათ სამინისტროსთან, თვითონ სააგენტოსთან, რომელიც უშუალოდ არის პროგრამის განმახორციელებელი და შეიძლება ითქვას, რომ მათი მხრიდანაც იყო მზაობა იმისათვის, რომ ძალიან ასე ვთქვათ განიხილათ ეს საკითხი და მომხდარიყო შესაბამისი გადაწყვეტილების მიღება. რაც შეეხება ამ ეტაპს, ალბათ ყველაზე აქტუალური მაინც გახდა და ყველა სხვა საკითხი გადაფარა იმ რეფორმამ, რომელზედაც ჩვენ ალბათ დღეს კიდევ ვისაუბრებთ. ეს არის დევნილებისათვის შემწეობის
Tenuta შემწეობის საკითხი, რომელიც სამწუხაროდ ძალიან ფორსირებული ტემპით მომზადდა სამინისტროში და ეს ინფორმაცია, რომელიც გამოვიდა სამინისტროდან, ნამდვილად არტოვებს ილუზიას იმისა, რომ ეს არის კალგად გათვლილი და ადამიანთა მდგომარეობის ამ წუთას დევნილი თემის საჭიროებებზე მორგებული და გრძელვადიანი განვითარებისათვის მიმართული რეფორმა, ამიტომ რომ ნებისმიერმა რეფორმა, რაც არ უნდა მტკივნეული იყოს ის, საბოლოო ჯამში უნდა გამოიწვიოს ადამიანების მდგომარეობის გაუმჯობესება, მათი უფრო მეტი კეთილდღეობა. ამ რეფორმას კი ნამდვილად შეიძლება ამ ეტაპზე უწოდოთ ნაჩქარევი, თუნდაც იმიტომ რომ არ მომხდარა მას, ასე ვთქვათ, მისი მომზადებისას არანაირი კონსულტაციები აფხაზეთის მთავრობასთან, მითუმეტეს საზოგადოებასთან. ის არასამთავრობო სექტორი, რომელიც არის სამეთვალყურეო ჯგუფში და ფორმალურად თქოს ჰქონდა შეხება დოკუმენტის მომზადების პროცესთან, პირდაპირ აცხადებენ, რომ დოკუმენტს აქვს ძალიან ბევრი ბუნდოვანი და გაუგებარი, ასე ვთქვათ, მხარეები და აუცილებელია მისი დახვეწა და მასზე ძალიან სერიოზული მუშაობა. და ის, რომ საზოგადოებაში ამ საკითხს მოყვა ძალიან ცეთი ფართო გამოხმაურება და უფრო მეტი რეზონანსი, ვიდრე ელოდნენ, ალბათ სწორედ ამის შედეგია ეს, რომ სამინისტრომ უკვე გადაწყვიტა ამ საკითხის ირგვლივ დისკუსიები. დღეს გავიგეთ, რომ იყო შეხვედრები სხვადასხვა ქალაქებში, ალბათ იქნება შეხვედრა იმერეთშიც. და ყველაზე მთავარი, რაც არის ამ რეფორმის, როდესაც რეფორმას დოკუმენტზე არის საუბარი, დევნილებს არ უნდა ქონდეთ იმის განცდა, რომ მათ ხარჯზე ხდება ეკონომია. თუ ხდება ის, რომ საჭიროა დიფერენცირებული მიდგომა, ეს ნამდვილად ასე უნდა იყოს და დიდი ხნის წინათ უნდა დაწყებულიყო, მაგრამ ამ დიფერენცირებული მიდგომით უნდა ვანახოთ საზოგადოებას, არ უნდა დარჩეს კითხვები, რომელიც სწორედ ემსახურება სახელმწიფო ინტერესებს, რომელსაც ზოგჯერ შეიძლება შეეწიროს ვიღაც კერძო პირის ინტერესები, ვისაც შეიძლება ეს 45 ლარი ძალიან უნდა, მაგრამ ამ შემთხვევაში ჯობია, რომ არ ქონდეს, რადგანაც ამ თანხის მიმართვა სხვა კუთხით იქნება უფრო მნიშვნელოვანი. პირველ რიგში ძალიან აუცილებელია გრძელვადიანი განვითარების გეგმა, რომელსაც, ასე ვთქვათ, ამ ეკონომიით გაკეთებული, ასე ვთქვათ, თანხები სანკნაც უნდა მიემართოს. და პირველ რიგში საჭიროებების კვლევა, ანუ რა საჭიროებებზე მორგება გვინდა ჩვენ ამ ეკონომიის შედეგად მიღებული თანხების. ანუ არა მარტო რეფორმა ეკონომიისთვის, არამედ რეფორმა იმისათვის, რომ ვიღაცის მდგომარეობა ხვალ გახდეს უფრო უკეთესი, ვიდრე დღეს არის, და ეს ვიღაც უნდა იყოს ყველაზე მოწყვლადი ჯგუფი ამ თემისა. Da, ჩვენი პოზიცია. Da, ალბათ კიდე შესწავლილი უნდა ყოფილიყო მთელი ეს ჯგუფი დევნილებისა და იქიდან გამომდინარე მის ნამდვილად ესაჭიროება ეს დახმარება, შემწეობა და ვის აღარ ესაჭიროება შეიძლება და ვთქვათ იქიდან აკუმულირებული თანხები ყოფილიყო სწორედ სხვა მიზნით მიმართული. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ემა და ბაჩანამ, სწორედ წარმოადგენს იმ ორგანიზაციას, რომელსაც სიძულებით გადაადგილებულ პირთა ინტეგრაციისა და ხელშეწყობის ცენტრი ქვია და ალბათ ამ ორგანიზაციის წარმომადგენელმა ყველაზე კარგად იცის ასევე თქვენთან ერთად დევნილების მდგომარეობის შესახებ და საინტერესოა ბაჩანა ამ თემაზე როგორია დევნილი მოსახლეობის დამოკიდებულება. მადლობა, რომ დღეს მომეცა შესაძლებლობა თქვენთან ერთად ვისაუბრო ამ თემაზე. ჩვენ მუშაობთ დევნილების მიმართულებით, აბსოლუტურად ყველა ეს საკითხი, რაც ზოგადად გამოწვევა პრობლემის დევნილებში, განსაკუთრებულად კი ხონის მუნიციპალიტეტში, დევნილთა კომპაქტური ცენტრია, ეს რა ვთქვათ, იმ ადამიანების პრობლემები, იმ ადამიანების თემა, რომელიც არის შემოსავლები, არის სოციალური დაცვა და ასე შემდეგ, ესე რომ ვთქვათ, შესწავლილი გვაქვს. ძალიან კარგად იცის ეს სამინისტრომა, ძალიან კარგად იცის ყველა იმ უწყებამ, რომელიც ამაზე მუშაობენ და როდესაც ხელისუფლების ცვლილების შემდეგ მოხდა ამ შემწეობის მატება, დემილეს კიდევ ჰქონდათ მოლოდინი, რომ კიდევ იყო საუბარი, რომ იგეგმებოდა მცირედი მომატება და ძალიან ბევრი ოჯახი ამაზე დამოკიდებულია საარსებოდ პირდაპირ, იმიტომ რომ არის 4-5 სულიანი ოჯახი, შეიძლება ერთი პირი იყოს დასაქმებული, ან ისიც არ მუშაობდეს და დამეწმენ დღეს 45 ლარი ყოველ თვეში, ეს არნიშნავს იმას, რომ ოჯახმა თავი ეჩინოს, თუმცა გადარჩენისთვის აუცილებელია. მე ძალიან კარგად გავეცანი სტრატეგია, სამწუხარო არის ის, რომ სანამ სამინისტრო ამას სააშკაროზე გამოიტანდა, ჯობდა მანამ დაწყებულიყო ამაზე მუშაობა არამხოლოდ რამდენიმე ორგანიზაციასთან, რომელთა დიდი ნაწილი სხვათაშორის დემილთა დასახლებაში არ მახსენდება, არ მიწყინონ. ძალიან კარგი იქნება, როცა მინისტრი აუცილებლად ჩამოვა, მე მაქვს ინფორმაცია, ჩვენ გავავრცელებთ მიმართვა. ქუთაისში იმყოფებოდა რომ ძალიან ცუდი გავავრცელეთ მიმართვა, რომ ჩვენ მზადა ვართ ხონში დენილთა ორგანიზაცია, ვინც არსებობს, ვითანამშრომლოთ
ჩვენ არც იმას არ ვამბობთ, ამ ფორმი დარჩეს, რა თქმა უნდა, ზოგადად რეფორმა არის კარგი, ოღონდ ეს უნდა ვიცოდეთ, თუ რა ტარდება, როგორ და სასარგებლო დენილებისთვის, შეიძლება თანხების გამო თავისუფლდეს, თუ სწორად წავალ და მშენებლობაში ჩაიდოს, ესეც ლოგიკასთან ახლოსაც, მაგრამ როდესაც ეხა ეს არასამთავრობო ორგანიზაციების რეკომენდაციები იყო წლების მანძილზე იყო საუბარი და თან სუდი ეს ეხა პოლიტიკურ წრეში გადაიზარდა, უნდა გამოვრიცხო ჩვენ ეს თემა, არ გვაინტერესებს პოლიტიკური ჭრილი ამ ვითარების, იმიტომ რომ ჩვენ ვართ სოციალურად დაუცველი კატეგორია დიდი ნაწილი დენილებისა და ჩვენთვის მნიშვნელოვანია რეალურად იყოს პრობლემებზე მუშაობა და არა პოლიტიკაში გადაძლი ვითარება. მე დიდი სრული მექნებოდა მინისტრს შეხვედრის დროს, როცა არასამთავრობოებს მოგვიწევს ეს დარწმუნებული ვარ და თანხმობაც არის იქედან. ის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელიც ამ სტრატეგიას იცნობენ ჩვენზე უკეთესა და რეკომენდაციითაც შედიოდნენ, ძალიან მაინტერესებს მათი დასწრება, ციდან რამდენიმე შეგრძნობა დენილები დაუსვამთ, თუ საიდან რა კვლევა გაკეთდა, საიდან მოვიდა ეს ინფორმაცია და არახელძეს პერიოდში ხელზე ასაღები 1000 ლარი ხელფასისაც ხო და მათ უკვე შემწეობა შეჩერებული აქვს. მინისტრმა მოიყვანა მაგალით, რომ პირ 3 მილიონი ჰქონდა შემოსავალი და ეხა ეს ღებულობდა, არ უნდა მიიღოს ვეთანხმები, თუმცა უკაცრავად არც წიგნები არ უნდა მიიღოს უფასოდ, ვისაც 3 მილიონი აქვს, არც საყოველთაო ჯანდაცვა არ უნდა ქონდეს მას უფასო 40000 ზე. ანუ პოლიტიკა უნდა იყოს სწორად მიმართული, განსაკუთრებულად მოწყვეტილი კატეგორია დემილები. ეხა პინის პროექტზე საუბარი იყო და ერთ-ერთი კატეგორიად ჩეხეთის საერთაშორისო აგდა დონორ ორგანიზაციას დემილები, ესე იგი ჯერ ისე პრობლემა. ჩვენ ხონში ბინები დაგვიკანონდა და თუ ამის გულისხმობს უნდა მოგვიხსნან 45 და ეს უხსოდნებოდა დამეწუნეთ. არ დავიკანონები და არც მეპირადად, იმიტომ რომ 3-4000 დოლარი ღირს ხონში საბაზრო ფასი ჩვენი საცხოვრებელი ბინებს. დამეწუნეთ, ძალიან ბევრი სხვადასხვა მიმართულება არის, სადაც ძალიან კარგი ანალიზი ჭირდება ამას და სპეციალისტების დემილების ჩართულობი და ერთობლივი დოკუმენტი მომზადდეს, ჩვენ ამას არ ვეწინააღმდეგებით პირიქით. წლებია ჩვენ ძალიან კარგად თანამშრომლობთ სამინისტროსთან, ძალიან კარგი ბევრი ნაბიჯი გადაიდგა ამ თანამშრომლობით, თუმცა ჩვენთვის იყო ეს ესე ვთქვათ სიურპრიზი ამ საახალწლო ახალწლებს, რომ აქ არა მხოლოდ ფინანსური მდგომარეობა კიდე ერთხელ ვამბობ, გაჭირვების მიუხედავად, თუ საჭიროა ესეც იყოს საერთოდ მოხსნათ კარგით, მაგრამ ნახე და მოხდა ჯანდაცვაზე, ვისაც 40000 ლარზე მეტი აქვს შემოსავალი, ის არ იქნება საყოველთაო ჯანდაცვის თვალსაჩინო ყოფილი და მას დაეზღვიოს თავად ესეთი ცვლილება მოხდა, რაც კარგია, მაგრამ წარმოიგინე ხა დემილის, ვისაც 160 ლარი მაინც აქვს, შეიძლება მოუხსნა და ბინა თუ დაუკანონია და 400 ლარი, ძალიან ესეთი რამოდენიმე ისეთი პუნქტია, რომ ძანასაგან გაშვა, თუმცა სწორად დაწერილია, რადონის გამოხმაურება იქნებოდა უკაცრავად, დიდი პატივის ზემეს მიუხედავად, დიდი მხარდაჭერის მიუხედავად, მეპირადად ჩვენი ორგანიზაცია, ჩვენი დენილები, კომპაქტური ცენტრი იქ და ძალიან ბევრი აზრი ვიცი, იგივე სენაკის დენილთა დასახლების წყალტუბოსი, ამას ვერ გავეზიარებთ. ვერ გავეზიარებთ, იმიტომ რომ დადგა ალბათ დრო უკვე იმისა, რომ ძალით არ იყოს ვინმეს გადასახლება, ძალით არ იყოს ვინმეზე რამეს მოხსნა, ძალით არ იყოს. მოდი დავჯდეთ, ვისაუბროთ, გავაანალიზოთ და თუ მინისტრი, სამინისტრო სანდრო სექტორ პოზიციები ექნება დამაჯერებელი, ჩვენ მზადავართ რომ დავეთანხმოთ და ჩვენ იქნებით ინიციატორები ამისი. ძალიან გამიკვირდა საქართველოს აფხაზეთის დეპუტაციის უკვე განცხადებები და მათ თქვენ ფაქტიურად თქვენ ის თოთა ლავირებით, თუმცა თქვენს რო არიზიარებენ ამ ყველაფერს. ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ ყოველთვის ვაკრიტიკებ, მათ მე ვაკრიტიკებ, იმიტომ რომ 25-წლიანი დეპუტაცია მყავს. ნუ ეს პოლიტიკური თემაა, ეს სხვა თემა, თუმცა დენილები სხვა უნდა იყოს აფხაზეთის თავრობა და მე მოუწოდებდი მათ, რომ ძალიან კარგია, რომ ნაბიჯები უკვე გადაიდგა და მათი განცხადებები იყო ძალიან კარგი, მოუწოდებდი რომ იმათაც დაიწყონ მუშაობა დენილებთან და რეკომენდაციები, რომელიც იქნება პირდაპირ გააკეთონ განცხადება, რა არის კარგი, რა არის ცუდი. აღარ გვინდა ესე რომ ვთქვათ რაღაც ესეთი თემები და ვთქვათ პირდაპირ რა გვჭირდება, როგორ გვჭირდება და რაც უფრო სასარგებლო იქნება დენილებისთვის, ყველა ერთად გადავწყვეტ. იდან ნებისმიერ დენილები თუ სხვა ჯგუფები იქნება, აუცილებელია რომ თანამშრომლობა შედგეს მანამ საზოგადოებასა და მთავრობას შორის, ვიდრე კონკრეტულ დოკუმენტს მიიღებენ ისინი კანონის სახით. ძნელი არ დაგეთახმობაჩო აი ამ პათოსში და რადგან ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულისკენ მიდის, მე ქალბატონ ნანას მინდა ისევ დაუსვა შეკითხვა, რა საქმიანობებს გეგმავთ ისევ აი ამ სამომავლოდ, ეს იქნება პროექტის ფარგლებში თუ პროექტს მიღმა? ძალიან მოკლედ რომ შევაჯამოთ ნათქვამი, ყოველგვარ პათოსის მიღმა ეს თემა ნამდვილად ცდება მხოლოდ პოლიტიკურ და სოციალურ ჭრილს, ეს არის უკვე მორალის კატეგორიისგან დიახ, ამ სახელმწიფოს აქვს ვალდებულება ამ ადამიანების მიმართ და როდესაც საუბრობთ მოწყვლად ჯგუფებზე, რატომაც ითვლება დევნილები ცალკე კატეგორიად და არ არის იგივე კატეგორიაში, რაშიც უბრალოდ
Sigare bis schwarz cuemut copia damiane, biesaris is pactore brum, samsu hortararica, toalis nebuliam reformași, is risicadet anat mat muhtat, psihologi urat, is resebi matagarges, ojahis eurebitagarges, telikoneba, tagarges, oala pedirat gaj, natatia, ham sahem supos, axual de buleba, vidre aruzrun lops mat, hirsel da bruneba stavien sahlepsi, ikistros es tundat simboluri, tanha, da arishekna sazgodobashim, stari iluziero, titkos. Arsebobem didari tevnilebi, romlebis daumsakhulebulat iqeben 45 larses, ase ar aris. Arsebobem erteulebi, romlebat zalian didi shromis da gamartlebis pasat ragatses miagtsies am kveqanash da ukatsravat, magram sakhemtsipo matamashi ar dakhmanebiat da arsebobs zalian didi umravlesoba tevnilebisa, romlebis ukidures sigatakeshi tskhorobs khes kidev kolektivul tsentrebshi da ასე დაყენება საკითხის რომ იმსახურებს თუ არა ეს ხალხი ამ დახმარებას არის ნამდვილად არასწორი და რა თქმა უნდა ჩვენი ორგანიზაციაც სრულად იზიარებს პათოს რომ ყველაფერი ყველა რეფორმა უნდა ემყარებოდეს შესაბამის საჭიროებათა კვლევას შესაბამის ანალიზს არსებული მდგომარეობის და ჩვენ აქტიურად ვიმუშავებთ ამ კუთხით ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად რომელსაც Albata a fost promit, ona da imedi ma a fost promit, a fost promit, a fost ministru de zogada Tauroba, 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 a ჯანდაც ვისა და სოციალურ დაცვის კომიტეტის თავმჯდომარესთან და მან ძალიან ნათლად დააფიქსირა თავისი პოზიცია რომ პარლამენტი შეისწავლის ამ საკითხს არ დაუჭერს მხარს ისეთ გადაწყვეტილებას რომელიც რაიმე სახით ზიანს მიაყენებს დევნილ მოსახლეობას ისევე როგორც სოციაგენტოში რადგან ერთ-ერთი ალტერნატივა ამ რეფორმის არის სოციალურ შემწეობებზე გადაყვანა დევნილების გარკვეული ნაწილის ხასუსვამ გარკვეულის და არა ყველას. Ამიტომ ჩვენ ჩვენი პროექტის ფარგლებშიც და ზოგადად ორგანიზაციის საქმიანობის ფარგლებში აქტიურად მივადევნებთ თვალყურს ამ პროცესს. Როგორც თეონამ უკვე აღნიშნა, საგრანტო კონკურსი დასრულდა და ჩვენ ახლა განვიხილავთ უკვე შემოსულ განაცხადებს და ვარაუდობთ, რომ 4 მუნიციპალიტეტში დაახლოებით 20 ახალი სოციალური სერვისი ამოქმედდება, მათ შორის დევნილების საჭიროებებზე მორგებული და იმეც ვიტოვებთ, რომ ეს კონკრეტული ცირე რაღაცა შედეგები უკვე თანამშრომლობისა რაც ადგილობრივ დონეზე გვაქვს იქნება კარგი მაგალითი ეროვნულ დონეზეც რაც შექმნის პრეცედენტს უკვე ახალი მიდგომების დანერგვისა სოციალურ მომსახურების სისტემაში და საბოლოო ჯამში განთავისუფლებს ადამიანებს მუდმივად სახელმწიფოზე დამოკიდებულებისაგან იქნება ეს დევნილები თუ სხვა კატეგორია და შეუქმნის მათ ხელსაყრელ პირობებს იმისთვის რომ მაქსიმალურად შეძლონ თვითრეალიზაცია და არ იყვნენ დამოკიდებული სხვადასხვა შემწეობებს. Ძალიან დიდი მადლობა. Მე ჩვენს რადიო მსმენელებს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით პროექტის სოციალური დაცვის საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობის გაძლიერება სტრატეგიულ დიალოგში საქართველოში და ჩვენი სტუდიის სტუმრები გახდნენ ნანა ყურაშვილი, პინის პროექტის მენეჯერი, თეონა ფურცხვანიძე, ასევე პინის პროექტის კოორდინატორი, ემა კამკია, ფონდის სოხუმის წარმომადგენელი და ბაჩანა ბასილაია, არასამთავრობო ორგანიზაცია იძულებით გადაადგილებულ პირთა ინტეგრაციისა და ხელშეწყობის ცენტრის წარმომადგენელი. გადაცემას მე ქეთევან ფერძენიშვილი უძღვებოდი. თქვენ უსმენთ რადიო ძველ ქალაქს ტალღაზე FM 107.9.